ქუთაისში ფოთისა და წერეთლის ქუჩის კვეთაზე არსებული ინფრასტრუქტურული პრობლემები პარტია თავისუფალი საქართველოს თანათავმჯდომარემ გოგი წულაიამ გააპროტესტა. მისი თქმით მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა პრობლემებს უქმნის როგორც ფეხით მოსიარულეებს ასევე ავტომობილის მძღოლებს. ვითარება განსაკუთრებით უამინდობისას მწვავდება. წულაიას თქმით წვიმის დროს ადგილობრივების ეზოები იტბორება. Როდის მოგვარდება პრობლემა კითხვით დღის ამბები ქუთაისის მერიას დაუკავშირდა, თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობაში კომენტარს არ აკეთებენ. Მოსახლეობა უკრის უდიდეს პრობლემებს, ტველი, ბუგი, ტალახი, წვიმა და ტალახი და წყალდიდობა, იგია სიცხეა და მზიარი და ბუგი და მტვერი ქეუყურებ, აგერ რა მდგომარეობა, აი ნახეთ პროსო და არ გააკეთებიან. ხელისუფლებას ახლა იგი უთხრა, რომ რატო პარალელურად არ გააკეთე, როდესაც ის გათხრილი იყო და მუშაობდნენ. Ай маши рату არ გააკეთეთ ეს სასაცილო დარეკობა ვიტრ ამდენს ფულის ხარჯზე ყვარფელი არა მაგრამ აღარ მინდა ხელისუფლება ერთი რამე უთხრა აი რას გვერდში აი რას ერთი ამ ძღოლს რომელიც სიმწიდ მოდის ამწუთას აი რას ერთი იმ ძღოლს რომელიც სიმწიდი კიდეს მაგალა და აგერ უნდა მოსმოს რას ერთი